აი ამ ცანაში მოცემული იყო, რომ c ვექტორი არა ნულოვანი c ვექტორი არის ორი a და b ვექტორების ვექტორული ნამრავლი. ანუ a ვექტორის ნამრავლი b-ზე. უნდა იპოვოთ a ვექტორის და b ვექტორის ჯამი გამრავლებული b ვექტორის ნამრავლი a ვექტორზე. ვექტორული ნამრავლის დროს მნიშვნელობა აქვს სწორედ მდებარეობას, ეგ a ვექტორის ნამრავლი b-ზე, არათუ b ვექტორის ნამრავლი a-ზე. განსხვავების სკალარული ნამრავლისაგან. Magram, ეხლა ეს როგორ ხდება? Რა არის მათი ეს ნამრავლი ვექტორი? Თქვა ორი ვექტორი მოცემული გვაქვს და ერთ-ერთში მოვდეთ a და b ვექტორი. Ნამრავლი ვექტორი იქნება ამ ვექტორების სიბრტყის მართობული ვექტორი, ანუ ეს t ვექტორი იქნება მართობული იქნება ამ ორი ვექტორის, ანუ ნამრავლი ვექტორი. ხოლო b - b გამრავლებული a-ზე ვექტორი იქნება თუ ეს შედის, ვთქვათ, ასე მიმართულებით, ის გამოდის მეორე მიმართულებით, ანუ საწინააღმდეგო მიმართულება აქვს მას. ანუ ყველა ვარიანტში იდეა რა შემდგომარეობს, რომ ეს ვექტორების ნამრავლი არის პერპენდიკულარული a და b ვექტორების სიბრტყეს, სადაც მდებარეობენ a და b ვექტორები. ანუ ნახოთ ახლა, b გამრავლებული a-ზე კი ეს საწინააღმდეგო მიმართულებით, მაგრამ ისიც მაინც მართობული ვექტორია. C ვექტორის. Ანუ a და b ვექტორების ჯამი ვექტორი ისევ იქნება a და b ვექტორების სიბრტყეში, ხოლო b გამრავლებული a-ზე ვექტორულად იქნება მართობული ვექტორი a და b-ების და ორი მართობული ვექტორის ნამრავლი ჯამში გვაძლევს 0-ს. ამიტომ ჩვენი პასუხი იქნება 0. აი აქ მოცემულია შლილი კუბის და წერტილებია აღებული მასე b, c და a. უნდა იპოვოთ b, a, c, b, a, c კუთხის სიდიდე. Ну, ეს ახლა კუბზე, კუბში უნდა ვნახოთ, ავაწყოთ, ასე თქვა ეს კუბი და ეს წერტილები მოვწერლოთ. აი b აქ არის, c აქ არის და a წერტილი ნახეთ, აი ამის შემდეგ, აი აქ არის a წერტილი. უნდა იპოვოთ ჩვენ აი ეს კუთხე. აი ეს კუთხე უნდა ვიპოვოთ. ნახოთ ეს როგორი სამკუთხედია. აი სამკუთხედი აი აქ დავაკვირდეთ AB-ს დავაკვირდეთ. AB არის აი აქ მართობია ესა, მართობი, გეგმილი და დახრილი. დახრილი, მართობი და გეგმილი. სამი მართობის თეორემის თანახმად თუ გეგმილი პერპენდიკულარულია სიბრტყეში მდებარე რაიმე წრფის, ის პერპენდიკულარულია ასევე დახრილისაც, ხო? ამიტომ ჩვენ აქ გვაქვს მართკუთხა სამკუთხედი მივიღეთ. და უნდა იპოვოთ აი ეს კუთხე. მას კუბის გვერდს დავარქვათ a. აი იყოს კუბის გვერდი. ჩვენ შეგვეძლო გამოგვეთვალა ეს ჰიპოტენუზა იქნებოდა ეს დიდი დიაგონალი. მაგრამ ჰიპოტენუზა ესე იგი 3 კვადრატის ტოლია, ხო? მართკუთხა პარალელეპიპედის ჰიპოტენუზა, ჰიპოტენუზა არა უბრალოდ დიაგონალი არის 3-ვე განზომილების კვადრატების ჯამი, მაგრამ რადგან კუბში 3-ვე განზომილება ტოლია, ამიტომ 3-ა კვადრატის ტოლია. მაგრამ არ გამოგვდგება, ამიტომ შეკვეთის დროს a დაგვრჩება, მაინც a უცნობი გვაქვს. ამიტომ მოდი კათეტებით გამოვითვალოთ. ანუ ტანგენსით გამოვითვალოთ. ტანგენს ალფა. ტანგენს ალფა ტოლია. მოპირდაპირე კათეტი, ანუ a შეფარდებული მიმდებარე კათეტთან, რომელიც არის დიაგონალი კვადრატის. კვადრატ რომლის გვერდი a, მისი დიაგონალი a-ფესვი 2-ის ტოლია. a-ფესვი 2-ის ტოლია, სადაც a შეიკვეცება, დაგვრჩება 1 შეფარდებული ფესვი 2-თან. რადგან ეს არ არის ასე იგი ცხრილური კუთხე, ამიტომ alpha იქნება arctangens 1 შეფარდებული ფესვი 2-თან. 1 შეფარდებული ფესვი 2-თან. ხო. აა შემდეგ ამოცანაში ნახოთ რა ხდება. იპოვეთ b და c პარამეტრების ჯამი, თუ ცნობილია რომ rx-ი ფუნქციას არ გააჩნია ვერტიკალური ასიმპტოტა. ვერტიკალური ასიმპტოტა არ გააჩნია, ანუ რას ნიშნავს გრაფიკზე მას არ გააჩნია ასიმპტოტა, სადაც გრაფიკი მას უსასრულოდ უახლოვდება, მაგრამ არ ეხება. ანუ რაღაც წერტილში ფუნქცია არ არსებობს. არ არსებობს ფუნქცია, ხო? რა წერტილი შეიძლება იყოს? ეს შეიძლება იყოს ერთი წერტილი, ხო? აი ჩვენი ძილადი არ არსებობს, როცა x-ი 0-ის 1-ის ტოლია, მაშინ არ არსებობს, ხო? მაშინ
magram როგორც ჩანს ჩვენი ესე იგი ზედა მრავალწელი რიცხვის იყოფა x იშლება x minus 1 ათლთ ესე იგი ისე შეიძლება დავშალოთ მომრავლება თუ ერთ თანამომრავლე იყოს x minus 1 მე შეგვეცავთ და ალბათ აღარ გვექნება ასიმპტოტა მოდი ჩვენ დავშალოთ ეს გამოსახულება x გავიტაროთ ფრჩხილებს გარეთ დაგვრჩება x კვადრატს პლუს bx პლუს c შეფარდებული x minus 1-თან. ეხლა რადგან ეს იშლება მომრავლებად x minus 1, ერთ-ერთი ამონახსნი ქონია x ამ კვადრატულ განტოლებას. ანუ ჩავწეროთ ესეთნაირად x გამრავლებული x minus 1-ზე და x minus მეორე მეორე 0 x 0-ზე, რომელიც არ ვიცით. შეფარდებული x minus 1-თან. ეხლა მოდი ესენი შევკვეცოთ x minus 1 და დაგვრჩება x გამრავლებული x minus x 0-თან. მივიღოთ ესეთი გამოსახულება. ეხლა ესეთი გამოსახულება გვექნებოდა, ანუ y უდრის. ანუ ჩვენი ნულები ფუნქციის არის 1 და x 0. აი ამ კვადრატული განტოლების. მაშინ ბეტა c როგორ შეგვიძლიათ 1 გამრავლებული x 0-ზე ვიეტას თეორემით იქნება c. ხოლო 1 დამატებული x 0 უნდა იყოს მინუს b. მინუს b გამოცვალა მაგერი. უნდა იყოს მინუს b. x 0 c 1-ის ტოლი ყოფილა. x 0 1-ის ტოლი ყოფილა. არა, x 0 ყოფილა c სტოლი, აი აქ ჩავსვამთ, c სტოლია x 0. 1 პლუს c არის მინუს b. საიდანაც b-ს გადმოვიტანთ აქეთ, 1 იქით გადავიტანთ, გვექნება b პლუს c არის მინუს 1-ის ტოლი. მინუს 1-ის ტოლი ყოფილა ამ პარამეტრების ჯამი. ხოლო შეიძლება ამ ამოცანაში ჩევას მივიღებ შენიშნას, იმიტომ რომ მგონია რომ რაღაცა დავაკელი აქ. ამიტომ x minus 1 რომ ჩვენ გავაკრეთ, აქ უნდა ეს ისე ვერ გავაკროთ ამას, თუ არ ჩავწეთ რომ x არ უნდა იყოს 1-ის ტოლი. ამიტომ ველოდები რჩევებს თქვენგან. შემდეგ აი აქ ამ გამოცანაში ნახოთ, პირობა წავიკითხოთ. მოცემულია e g ფუნქცია, განსაზღვრულია ტოლობით 3x minus 1 შეფარდებული 2x plus 9, სადაც x ნამდვილი რიცხვი იპოვეთ, g ფუნქციის განსაზღვრის არეთ და მნიშვნელობათა სიმრავლე. შემდეგ იპოვეთ g(x) ფუნქცია და მისი განსაზღვრის არეთ და მნიშვნელობათა სიმრავლე. განსაზღვრის არე რას ნიშნავს? სად არის განსაზღვრული ფუნქცია? ანუ ფუნქცია განსაზღვრულია ყველა x-ზე, რომელიც არ არის მხოლოდ minus 9 მეორედის ტოლი, ხო? აი ესე იგი 2x plus 9 არ უდრის 0-ს. ანუ d g-ს იქნება ყველა ნამდვილი რიცხვი გარდა minus 9 მეორედისა. ხო, ამ შემთხვევაში შეიძლება წილადი გახდება, ნიშნული გახდება 0-ის ტოლი და ნუ არ არსებობს ეგეც წილად. ეხლა როგორ იპოვოთ ნიშნულობათა არე? ჩვენ ახლა გვინდა გამოვსახოთ ახლა y-ი, არაფერი x-ი გამოვსახოთ ახლა. ეს ხო y-ი, ასე ვთქვათ, y-ად ჩაწერილი უფრო ადვილი, ასე გავაკეთოთ. y უდრის 3x minus 1 შეფარდებული 2x plus 9. გადავამრავლებთ ახლა ჯვარედინად. 2x y plus 9y უდრის 3x minus 1. გადავამრავლებთ ჯვარედინად, აქ მეთი აქვს. ახლა x-იანი წერები აქეთ გადმოვდა, თუ x-ი უნდა გამოვყოთ ჩვენთან, x-ი გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ, დაგვრჩება 2y minus 3, ხოლო 9-ს გადავიტანთ იქით. მინუს 9y მინუს 1. საიდანაც ახლა შეგვიძლია გამოვყოთ x. x უდრის მინუს 9y მინუს 1 შეფარდებული 2y მინუს 3-თან. ახლა შეგვიძლია იპოვოს მნიშვნელობათ არეთ. რომელი y-ები გვაწყობს? ყველა y-ი, რომელიც არ უდრის 3/2-ს. ასეა, 2y მინუს 3 0-ის ტოლი სადაც არ იქნება. ანუ ფუნქციის მნიშვნელობათა არე იქნება ყველა ნამდვილი რიცხვი გარდა 3 მეორედისა. გარდა 3 მეორედისა. ახლა უნდა ვიპოვოთ აი ამ ფუნქციის
სული ფუნქცია უნდაებოდ g(x)-ის. g(x)-ს ვნებოთ. ესე იგი როგორ პოულობ? g(x)-ის. ეს იქნება. ესე იგი აი ამ გამოსახულებაში რაც x-ია, ჩავწერთ მთლიან ფუნქციას. ანუ ჯობდა ახსნა დავწერო. 3 გამრავლებული 3x minus 1 შეფარდებული 2x plus 9-თან და კიდე გამოვაკლოთ 1, შემდეგ 2 გამრავლებული, ახლა მთელ ფუნქციას x-ის მაგერად 3x minus 1 შეფარდებული 2x plus 9-თან და plus 9. Plus 9. S udris. Ესე 2x plus 9 გვექნება მნიშვნელში როგორც რიცხვში, ისე მნიშვნელში. მნიშვნელებად გვექნება, ამიტომ შევკეცავთ, მაგრამ არ დავივიწყებთ, რომ გასწვის არეში შემდეგ შევიტანთ მას. ანუ 3 ჯერ 3x გვექნება 9x. შემდეგ მინუს 3 მინუს, ეხლა ერთს ამრავლებთ 2x plus 9-ზე. მინუს 2x minus 9 შეფარდებული 6x minus 2 plus 18x plus 81. ტოლია. რიცხვში გვაქვს 7x minus 12, ხოლო მნიშვნელში გვაქვს 24x plus 79. ეხლა აი ამ ფუნქციის განსაზღვრის და მნიშვნელობა თაა. განსაზღვრის არის რომ ვიპოვოთ, ესე იგი ნიშნული არ უნდა უთრეთ ეს 0-ს, ანუ განსაზღვრის არის იქნება, მოდი ესე თქვათ, d ასე დავწერ აქვე. ყველა ნამდვილი რიცხვი გარდა მინუს 79 24-ისა, ხო ასეა? და კიდე აქ ქონდა ჩვენ ნიშნელში, ნიშნელში მინუს 9 მეორედი, მინუს 9 მეორედისა. აი ამ ორი რიცხვის გარდა ყველა ნამდვილი რიცხვი არის განსაზღვრის არე. მნიშვნელობათა არე იქნება ზუსტად ისე გავაკეთებთ, როგორც გავაკეთეთ დასაწყისში, ანუ x, y-ი გამოსახავთ პირიქით და ვიპოვოთ მნიშვნელობათა არეს. მე მგონი ამის გამოხსნა თქვენ არ დაგიჭირდებათ.